მოგესალმებით პირდაპირ ეთერშია მაესტრო სახალი ამბები 6 საათზე მე ნუცა კოპალიანი ვარ. Ქართული ოცნების აქტივისტების დაკითხვა გრძელდება, თუმცა საქართველოს რესპუბლიკური პარტიის ბათუმის ახალგაზრდული ორგანიზაციის თავმჯდომარე გუშინ არა კონტროლის პალატაში, არამედ დაჭარის პოლიციის მთავარ სამმართველოში დაიბარეს. გამომძიებელი ვაჟა დევაძე ლაშა ჩავლეშვილს 1 საათის განმავლობაში კითხავდა. გამომძიება საინტერესებდა, თუ რატომ არ გამოცხადა ჩავლეშვილი რამდენიმე დღის წინ კონტროლის პალატაში. Როგორც თავად ახალგაზრდა რესპუბლიკელი ამბობს, კონტროლის პალატის უწყება მას ოზურგეთში იურიდიულ მისამართზე მიუვიდა, ამიტომაც უწყების თაობაზე არაფერი იცოდა. ასევე განმარტავს, რომ კონტროლის პალატაში გამოუცხადებლობის გამო არ დაუჯარიმებიათ. აჭარაში ეს უკვე მეოთხე შემთხვევაა, როდესაც კონტროლის პალატაში გამოუცხადებლობის გამო ქართული ოცნების აქტივისტები პოლიციის სამმართველოში დაიბარეს. იყო დაბარებული უზურგეთის პოლიციის მიერ ხვალაცაძე, რომ უზურგეთშია ჩაწერილი, თავის პარტიულ საქმიანობასთან დაკავშირებით. ყოველგვარი უწყების გარეშე ტელეფონი ზარით. ცოტახანში გაისმა ზარი თამარის დასახლების პოლიციის უფროსისგან, რომელსაც იკითხა სად არის ის ტერიტორიულად და თუ არ გაუჭირდება მეგობრული გასაუბრებისათვის სთხოვა მიბზანება თამარის დასახლების პოლიციის განყოფილებაში. იქ დახტა 4 პოლიციელი ჩასვეს მანქანაში და გადმოიყვანეს ცენტრალურ სამართველოსთან, სადაც ჩვენახლა ვიმყოფებით, ყოველგვარი ახსნა გამარტების გარეშე. საუბარი შედგა იმაზე, რომ ესე იგი დაბარებული ვიყავი კონტროლის პალატაში, თურმე, მაგრამ მე არანაირი უწყება არ მომსვლია. არ ვიცოდი, რომ კონტროლის პალატაში უნდა მისულიყავი და დღეს დაემბარეს მოწმის სახით. Დაკითხვაზე დაბარებული ქართული ოცნების კიდევ ერთი აქტივისტი მოგელი ტყებუჩავა ფოთის პოლიციის განყოფილებაში დაიბარეს. მიზეზი კი ამ შემთხვევაშიც კონტროლის პალატის წარმომადგენლებთან გამოუცხადებლობა გახდა. როგორც ტყებუჩავა განმარტავს, ის თბილისში წლებია ცხოვრობს, უწყების ცნობა კი ფოთში იურიდიულ მისამართზე მიუვიდა. მისივე განცხადები დაკითხვის დროს გამომძიებელმა აღნიშნა, რომ თუ რა სტატუსით იყო დაბარებული პირი და ჰქონდა თუ არა მას უფლება არჩაებარებინა ახსნა განმარტება, ამას გამოძიება დაადგენს. მოგელი ტყებუჩავა საინფორმაციო სააგენტო ტიესპრესი ესაუბრა. მე დაბარებული ვიყავ კონტროლის პალატაში როგორც ახსნა განმარტების მიმსენი პირი და არა მოწმე. ასე წერია მაგრამ და მას მოყვანილია კონტროლის პალატას 252 ბუკლის სისხლის სამართლის ადმინისტრაციო სამართლის კოდექსიდან, რაც ამბობს, ეს ბუკლი ამბობს, რომ მე ვარდებული ვარ გამოცხადე თუ მოწმე სახით ვიკითხები. და თუ მე ახსნა განმარტების მისაცემად ვარ დაძახებული, მაშინ უკვე უნდა არსებობდეს ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა დაკისრებული ჩემზე. ესე უნდა იყოს ადმინისტრაციული სამართალდამცავი და ოპი გაბარებული. განცხადებების სამეგრელოსთან მიმართებაში თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ირაკლი ალასანია მომავალ კვირას სამეგრელოში სააკაშვილის მხრიდან შექმნილ შეერაღებულ ჯგუფებზე უფრო ვრცლად ისაუბრებს. ამის შესახებ პარტიის პრესსამსახურში საქართველოს პრეზიდენტის გუშინდელი განცხადების საპასუხოდ განმარტავენ. მიხეილ სააკაშვილმა გუშინ განაცხადა, რომ ზოგი პოლიტიკოსი სამეგრელოს მიწასთან გასწორებით ემუქრება. თავისუფალი დემოკრატები კი პასუხობენ, რომ საქართველოს პრეზიდენტის განცხადება იმ ვითარების ოპოზიციისადმი გადაბრალებაა, რაც ქვეყანაში ხდება. შეგახსენებთ, გასულ კვირას ირაკლი ალასანიამ დიპლომატიურ კორპუსს მიეწოდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ სამეგრელოში სააკაშვილის მხრიდან გარკვეული შეერაღებული ჯგუფები შეიქმნა. ასევე ახსენა სირიის ქალაქი ჰომსი. ალასანიას განცხადება დღეს მისმა თანაგუნდელმა კოალიცია ქართული ოცნების თავმჯდომარემ ბიძინა ივანიშვილმაც განმარტა. მისი თქმით, ირაკლი ალასანიას არ უთქვამს, რომ საქართველოში სამოქალაქო ომი დაიწყება. ირაკლი, რაც გააკეთა ხედველობაში ქონდა ის, რომ ხელისუფლება გაურკვეველ ფორმირებებს აღალიბებს და აფრთხილებს მოსახლეობას, რომ ხელისუფლებას აქვს დაგეგმილი რაღაც ავანტიური. აი ეს იყოს სამართლოში შეიძლება ამის გამო ომი დაიწყოს. არა, როგორ გეკადრებათ, საომარი არაფერი არაა. მომავალ კვირას პარლამენტი მთავრობის განახლებულ შემადგენლობას ნდობას გამოუცხადებს. ამის აუცილებლობა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის შეცვლის გამო გახდა საჭირო. კანონმდებლობით უკანასკნელი ნდობის გამოცხადებიდან მინისტრების 1/3 შეცვლის შემთხვევაში პარლამენტმა მთავრობას ნდობა ხელახლა უნდა გამოუცხადოს. ამისთვის კი საჭიროა პარლამენტის სრული შემადგენლობის უმრავლესობის მხარდაჭერა. ასევე პარლამენტს შეუძლია ნდობა არ გამოუცხადოს მთავრობის შემადგენლობას, სამთავრობო პროგრამას და იმავე გადაწყვეტილებაში დასვას ცალკეული მთავრობის წევრის აცილების საკითხი. თუმცა როგორც მიმდინარე კვირას ბიუროს ხდომაზე პირველმა ვიცესპიკერმა მიხეილ მაჭავარიანმა განაცხადა, არავის უნდა ქონდეს იმის ილუზია, რომ მთავრობა პარლამენტის მხარდაჭერას ვერ მიიღებს. მთავრობისთვის ნდობის გამოცხადება სამშაბათს რიგარეშეს ხდომაზე მოხდება, მინისტრთა განახლებულ კაბინეტს და სამთავრობო პროგრამას დეპუტატებს პრემიერ-მინისტრი ნიკა გილაური წარუდგეს. შეგახსენებთ, ჯანდაცვის მინისტრი ანდრია ურუშაძე შვეიცარიაში საქართველოს ელჩმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა შეცვალა.
სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი დეუნეტარეს ილია მეორე მისი სახელით ფინანსური დახმარების მოთხოვნასთან დაკავშირებით მრევლს გაფრთხილებას აძლევს. როგორც პატრიარქმა საკვირაო ქადაგებისას ბრძანა, მან მისცა კურთხევა სამღვდელოებას, რომ ხატი მიაბრძანონ ოჯახებში და პარეკლესი შეასრულონ სრულიად უფასოდ. მისივე თქმით, სამღვდელოება ამას ასრულებს, მაგრამ გამოჩნდნენ ერის ადამიანები, რომელიც პატრიარქის სახელით ითხოვენ ფულს და დახმარებას. ეს სწორი არ არის, განაცხადა ილია მეორემ. უწმინდესმა დღეს ჯვრის თაყვანისცემის მნიშვნელობაზეც იქადაგა. ადამიანმა უნდა თავისი ცხოვრებით აღასრულოს ჯუდი ქრისტესი და შეთქმას ჯვარი. უპირველეს ყოვლისა, ეს არის მისი სწრაფვა ღვთისაკენ და სწრაფვა ხალხისაკენ. დალოცვილი იყავი და ღმერთმა ინებოს, რომ ჯვარის ძალა გადაგვარჩინოს ჩვენ, გადაარჩინოს საქართველო, გამთლიანოს საქართველო. მე მივეცი ლოცვაკურთხევა ჩვენ სამღვდელოებას, რომ ხატი მიაბრძანონ ოჯახებში, ხატები და პარაკლისი შეუსრულონ სრულიად უფასოდ. ბევრი ჩვენი სამღვდელოება ასრულებს ამას, მაგრამ გამოჩნდნენ ერის ადამიანები, რომელიც ავრცელებენ ხმას, რომ პატრიარქის ლოცვაკურთხევით მოვდივართ და სთხოვენ ფულს, სთხოვენ დახმარებას. ეს არ არის სწორი და თუ მოძღვარი არ არის, თქვენ არ უნდა მიიღოთ ის ადამიანი, ერის ადამიანი, თუნდაც ხატით მოიდეს. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს ჯვრის თაყვანის თემას აღნიშნავს. დღესთან დაკავშირებით საღვთო ლიტურგია სამების საკათედრო ტაძარში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა აღავლინა ჯვრის თაყვანის თემა დიდმარხვის შუა პერიოდში აღინიშნება და იგი მორწმუნეებს უფლის ვნებებს ახსენებს. დიდმარხვის განზოგებისას, ანუ გაშუალებისას, დედა ეკლესიამ დაადგინა ცხოველმყოფელი ჯვრის თაყვანის ცემა. რადგანაც ძელი ცხოველი არის ჭეშმარიტი ხე ცხოვრებისა, სწორედ ის ხე, რომელიც დანერგული იყო ედემის ბაღის შუაში, საიდანაც უნდა მიეღო ნაყოფი ადამს და ევას. ღმერთმა გაგახაროთ, დაგლოცოთ და შეგეწიოთ ცხოველმყოფელი ჯვრის მადლი და ძალა. ცხოველმყოფელი ჯვრის შეხედვით, მისი შეხებით, მასთან ახლოვყოფობით განიწმიდება ყოველი სულდგმული, ყოველი ადამიანი. ჯვრით მოხდა გამოსყიდვა ადამიანის ცოდვებისა და ადამიანი შეუერთდა უფალს და დაემკვიდრა სასუფეველი. თუ ვეღარ სუნთქავ ცხოველთა ფერმაში და ფიქრობ, რომ მედია თავის ფუნქციას არ ასრულებს, შენს ქვეყანაში გამოხატე შენი პროტესტი. ამ მოწოდებით სტუდენტთა ნაწილი თანამოაზრეებს 19 მარტს 13 საათისთვის უნივერსიტეტის მეორე კორპუსის წინ იწვევს. სტუდენტები ნაწარმოებს ცხოველთა ფერმას საჯარო წაიკითხავენ და ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე საკუთარ პოზიციებს ამ ფორმით გამოხატავენ. ფეისბუქში დაგეგმილი აქციის ინიციატორები ამბობენ, რომ საკუთარ მომავალზე პასუხისმგებლები თავადვე არიან. უკვე ცნობილია, თუ სად შეეძლებათ სტუდენტებს ზაფხულის პერიოდში დასაქმება. თითქმის ყველა სამინისტრო ადგილობრივი თვითმმართველი ერთეულები, უმაღლესი სასწავლებლები, სხვადასხვა ბიზნეს კომპანია, კაფეები, რესტორნები და სასტუმროები. ეს ის ძირითადი სტრუქტურებია, სადაც სტუდენტები დასაქმდებიან. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს განაცხადის მიუხედავად, სტუდენტთა დასაქმების ობიექტებში არ მოხვდა არც ერთი ბანკი. როგორც ცნობილია, დაახლოებით 90,000 სტუდენტიდან დასაქმების პროგრამაში მონაწილეობას მხოლოდ 25,000 შეძლებს. დარეგისტრირების ვადები 20 მარტიდან 20 აპრილამდე განისაზღვრა. იმისთვის, რომ სტუდენტმა დასაქმების პროგრამაში მონაწილეობა მიიღოს, აუცილებელია უმაღლეს სასწავლებელ, სადაც ისწავლობს, ავტორიზაცია გავლილი ჰქონდეს. შეგახსენებს, პროექტ პრეზიდენტის ინიციატივით განათლების სამინისტრო ახორციელებს და ამისთვის წელს ქვეყნის ბიუჯეტიდან 12,500,000 ლარი დაიხარჯება.
დღეს გამე როგორც აღმოსავლეთ ისე დასავლეთ საქართველოში ყინვა მოსალოდნელი, თუმცა სინოპტიკოსები ხვალიდან ტემპერატურის მატებას ელოდებიან. გარემოს დაცვის სამინისტროს პროგნოზირების ცენტრის ინფორმაციით 21 მარტამდე უნალექო ამინდები შენარჩუნდება და ტემპერატურა 16-17 გრადუსად მიაღწევს. თუმცა 21 მარტის შემდეგ ნალექიანი და შედარებით ცივი ამინდები გაგრძელდება. Ხვალიდან საქართველოში გამოიდარებს, უმეტესად უნალექო ამინდი იქნება, ჰაერის ტემპერატურა მოიმატებს, ასეთივე თბილი და უმეტესად უნალექო ამინდი 20 რიცხვით შენარჩუნდება, 21-ში კი კვლავ მოსალოდნელია საქართველოს ზოგიერთ რაიონში მცირე წვიმა, მაღალმთაში თოვლი, დასავლეთ საქართველოში ჰაერის ტემპერატურა რამდენიმე გრადუსი დაიკლებს, აღმოსავლეთ საქართველოში კი ზოგან იქროლებს დასავლეთის ძლიერი ქარი. რაც შეეხება თბილისს, უმეტესად უნალექო და თბილი ამინდები უახლოეს დღეებში შენარჩუნდება. ღამის საათებში ყინვა კი იქნება, თუმცა დღის მაქსიმალური ტემპერატურა მოიმატებს. Თელავის რეაბილიტაცია დაიწყო, ამ ეტაპზე სამუშაოები 150 სახლს უტარდება. მაჟორიტარი დეპუტატის ვასილ დავითაშვილის თქმით, მოსახლეობის ნაწილს დროებით ქირით გაიყვანენ, შემდეგ კი განახლებულ სახლებში დააბრუნებენ. თელავის რეაბილიტაციის პროექტის პრეზენტაციას რამდენიმე დღის წინ საქართველოს პრეზიდენტი ადგილზე გაეცნო. როგორც ცნობილია, ჯამში პროექტისთვის 120 მილიონი ლარია გათვალისწინებული. სამუშაოები კი შემოდგომისთვის დასრულდება. ყველა სახლზე დაწყებულია სამუშაოები. Მიდის რესტავრაცია, არის სახლები, რომელსაც ჭირდება უფრო მეტი სამუშაოების ჩატარება და ამ სახლებიდან მოსახლეობა, რომელიც იქ ცხოვრობს, შეიძლება მოუწიოთ მათ გამოსვლა დროებით. საცხოვრებელ სახლებს აუცილებლად თვითონ მუნიციპალიტეტი დაუხირავებს და ამ პროექტის ფარგლებში მათ გადაიხდებათ ხირა, თვითონ არაფერს არ გადაიხდია, მაგრამ როდესაც ეს სახლები დამთავრდება, რა თქმა უნდა, თავის სახლებში დაბრუნდებიან. Სპორტი, რომლითაც საქართველოსა და რუსეთის მორაგბეთა ეროვნულმა ნაკრებებმა გუშინდელი მატჩი ჩაატარეს, აუქციონზე გაიყიდა. ბურთის საწყისი ფასი 100 ლარი იყო, თუმცა საბოლოოდ ბაზის ბანკის წარმომადგენელმა ის 1100 ლარად შეიძინა. აუქციონის ფარგლებში გაიყიდა საქართველოს ეროვნული ნაკრების წევრთა მაისურებიც, მათ შორის მამუკა გორგოძის მაისური 3000 ლარად, ხოლო ნაკრების კაპიტნის ირაკლი აბუსერიძის მაისური 2100 ლარად. საერთო ჯამში გაყიდული ნივთებიდან აუქციონზე შემოსულმა თანხამ 10000 ლარზე მეტი შეადგინა თანხა ერთ-ერთ ზრუნველობა მოკლებულ ბავშვთა სახლს გადაეცემა. შეგახსენებთ, მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე საქართველოს მორაგბეთა ეროვნულმა ნაკრებმა რუსეთის ნაკრები გუშინ 46-0 დაამარცხა და საპრემიო ქულა მოიპოვა. ქართველებმა რუს მორაგბეებს 6 უპასუხო ლელო დაუდეს. პირველ რიგში ულოცავ გუშინდელებს გამარჯვებას თლიანად საქართველოს. ამ გამარჯვებით არა მარტო ვთქვათ, რუსეთის ნაკრები დაამარცხეს, ჩვენებმა პრინციპში გარანტირებული გახდა ჩვენი 1000-ი საღება ჯგუფში პირველ ადგილზე გასვლა. ძალიან მნიშვნელოვანი არის შემდგომი ჩვენი ტურნირებისთვის. დღეს ეწყობა ლამაზი დღე, რასაც მოხდება ჩვენი სპორტსმენების ნივთების გამოფენა, გაყიდვა, ეს აუქციონი იქნება პატარა, რაც ძალიან კარგი იქნება და ფიქრობ ტრადიცია ჩამოვაყალიბოთ. ყოველი თამაში შემდეგ აიყიდოს ჩვენი რაგბისტების ნივთები. დღეს საქველმოქმედო საღამო, რომელზედაც გაიყიდება გუშინდელი თამაშის ბურთი, მაისურები, არის ფოტოგამოფენა მშვენიერი. ქველმოქმედებით შემოსული თანხები მოხმარდება საგურამოს ბავშვთა სახლს, რომელსაც რაგბის კავშირი კურირებს ჩვენი ბავშვებს ვავარჯიშებს და შეძლების დაგვარად, როგორც შეგვიძლია, ესევე ეხმარებით. დღევანდელი ღონისძიება ეძღვნება თითოეულ მოთამაშეებს, ვინც მიიღო მონაწილეობა მსოფლიო თასზე 2016-ში ახალ ზელანდიაში და ჩვენ ჩავატარებთ საქველმოქმედო აუქციონს. თანხა მე გადაეცემა ბავშვთა სახლს. ჟურნალისტი და მკვლევარი ჯანრიკა შია დღეს ლურჯი მონასტრიდან გაასვენეს და ვერის სასაფლაოზე დედის გვერდი დაკრძალეს. ჯანრიკა შია 11 მარტს 72 წლის ასაკში კარდიოლოგიური ოპერაციის გართულების შედეგად პარიზში გარდაიცვალა. ის საქართველოში 16 მარტს გამთენიისას ჩამოასვენეს. მას აქვს ნაშრომები ირიესა და ბაჟაძე. იკვლევდა იოანე პეტრიძისა და ქართლის ცხოვრებას. იყო თბილისის სამხატვრო აკადემიის ლექტორი. მისი ხელმძღვანელობით დაარსდა თბილისის ბავშვთა სამხატვრო გალერეა, რომლის დირექტორიც თავად იყო. ჯანრიკა შიას ცხოვრების წლების უმეტესი ნაწილი უცხოეთანაა დაკავშირებული. ის მიუნხენში რადიო თავისუფლების დამოუკიდებელი ჟურნალისტის შემდეგ მთავარი რედაქტორი და პარიზის კორესპონდენტი იყო. ჯანრიკა შია საქართველოში 2004 წელს დაბრუნდა და საზოგადოებრივ საქმიანობაში აქტიურად ჩაება. მისი კარიერის მანძილზე იყო რამდენიმე სატელევიზიო გადაცემად. ჯანრიკა შიამ ცხოვრების ბოლო წლები ქვეყნის ფარგლებს გარეთ გაატარა. დიდი ხარია ჟარის ვიცრო, ჩვენ ერთი თაობისანი ვართ. შესანიშნავი ახალგაზრდა იყო. განათლებული, კულტურული,
თავისი ქვეყნის ერთგული და მოსიყვარულე. პატარა როლი კინოშიც ითამაშა. Კარგი შესახედაობისა იყო. Კარგი ადამიანი იყო და სამწუხაროა, როცა ესეთი კაცები ტოვებენ ქვეყანას. თავიდანვე დიდი პიროვნება იყო, თავისი მოქცევით, თავისი განათლებით, თავისი ოჯახიშვილობით, თავისი ურთიერთობებით. ეს დიდი ქართველი ადამიანი დავკარგეთ, მოაზროვნე ადამიანი დავკარგეთ, უზომოდ შეყვარებული თავის ერზე, თავის ქვეყანაზე, თავის ხალხზე. ბატონ ჯანდრისთან ჩემი ნაცნობობა დაახლოებით 30 წლის გახლავთ. Да, მინდა თქვა, რომ ჩვენ დავკარგეთ უნიკალური ქართველი მოღვაწე, ადამიანი, რომელიც საკუთარი ბობოქარი ბუნების ისეი დასაუკებლად ყოველთვის ცდილობდა საკუთარი აზრის გამოხატვა, მომხდარიყო სრულიად დასაბუთებულად, დინჯად და ამავე დროს კაცმოყვარეობის შესანიშნავი მაგალითი გახლდათ ეს ადამიანი. თბილისის საკონცერტო დარბაზში დღეს ნინო ანანიაშვილის სცენაზე მოღვაწეობის 30 წლის იუბილე გალა კონცერტით აღინიშნება. შემოქმედებით იუბილეს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის საბალეტო სცენებზე მოღვაწე ცნობილი მოცეკვავეები ქორეოგრაფიული ნომრებით მიულოცავენ. ნინო ანანიაშვილის სცენაზე მოღვაწეობის საიუბილეო პროგრამა 14 მარტს ეროვნული ბიბლიოთეკის წვეულებათა დარბაზში სასცენო კოსტუმების გამოფენით გაიხსნა. ასევე გაიმართა ერთმოქმედებიანი ბალეტების წარმოდგენა და ნინო ანანიაშვილის ფოტოალბომის პრეზენტაცია.